Turkatis Heli Suplebam, Sama Samoti Adamianis Dabat Imrebis Orderi Gasa, Madgan Sama Zemeti Samhedro Mosam Sahuria, Adgilobrivi Medis, Nobitisini Samhedro Sahero Zalepshim Sahurebden, Ola Madgas Petula Giulenis Organizatia Stank Avshire Debat Bralat, Stambulshi Dabat Imrebebit Rezdilas Daitsko. Шаршанделი გადატრიალების წარუმატებელი მცდელობის შემდეგ თურქეთში გიულენის მომხრეთა უპრეცედენტო დევნა დაიწყო. წელიწადნახევრის განმავლობაში 50,000 ადამიანი დააპატიმრეს, კიდევ 150,000 სამსახურებიდან დაითხოვეს. Მასობრივი წმენდა პირველ რიგში არმიას, სასამართლო ორგანოებს, მედიას და სასწავლო დაწესებულებებს შეეხო. Თავად Petula Giuleni, რომელიც მრავალი წელია შეერთებულ შტატებში ცხოვრობს, გადატრიალების მცდელობასთან ყოველგვარ კავშირს უარყოფს.